ლარი კვლავ გაუფასურდა დღევანდელი ვაჭრობის შედეგად 1 დოლარის ღირებულებამ 3 ლარი და 38 თეთრი შეადგინა ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის ნატია თურნავას განცხადებით ხელისუფლება ლარის კურსის სტაბილურობისთვის ყველაფერს აკეთებს რაც ეკონომიკის ამოქმედებასა და შეზღუდების მოხსნაში გამოიხატება მისი თქმით ეროვნული ვალუტის სტაბილურობისთვის ხელისუფლება ეროვნულ ბანკთან სრულ კოორდინაციაშია ავარი რაც ლარის კურსის შემდგომ რტევებს დააზღვევს იქნება ეკონომიკის სწრაფი აღდგენა. თქვენ იცით რომ ჩვენ უკვე მოხსენით პრაქტიკულად ძირითადი შეზღუდვები იმისთვის რომ ტურიზმი აღდგეს, მიმდინარეობს ვაქცინაცია, რაც იქნება ბარიერი მესამე ტალღის ასე ვთქვათ და პრევენცია მესამე ტალღის თან დაკავშირებულ გართულებებისა. ტურიზმი შემოიტანს დამატებით სავალუტო შემონატანს ქვეყანაში ჩვენ ახლა უკვე მსჯელობთ მალე რომ რა პირობით შევძლობ და სახმელეთო საზღვრებით გავხსნათ ესეც იქნება ძალიან კარგი შემომატება ჩვენ საფინანსო ბაზარზე და ზოგადად თუნდაც ენერგეტიკის ადგილობრივი ენერგეტიკის განვითარება მნიშვნელოვანია რომ იმპორტი შემცირდეს და ვალუტა არ გაედინებოდეს ქვეყნიდან და რჩებოდეს ქვეყანაში სხვა მექანიზმები არის კარგი კოორდინაცია ეროვნულ ბანკთან და ჩვენ ამას ვახორციელებთ და თემა საუბარს უკვე პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესთან ირაკლი კოზანაძესთან ერთად გავაგზავნე. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. სალამი, სალამი ბატონო. უნდა გითხრათ, რომ ეხლა ლარის გაუფასურებაზე მოქმედებს სხვადასხვა მიზეზი. მე დღეს ვთქვი, რომ ეს ლარი არის ლაკმუსის გაღალდი ჩვენი ეკონომიკის და სხვადასხვა ფაქტორები მუშაობს, სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური მიზეზები არის ბევრი, მრავალი. და ჩემი ხედვით რაღაც ფაქტორიზაციას გავაკეთებდი ან მიზეზების და აქედან გამომდინარე სამ თავარ მიზეს გამოვყოფდი ამ ფაქტორს რომელიც მოქმედებს დღევანდელ დღეს. პირველი ეს არის მაკროეკონომიკური ფაქტორები. თქვენ მოგახსენებათ 2020 წელს ჩვენ ეკონომიკა შეგვიმცირდა 6.2%-ით, იანვარშიც ჰქონდა 1.5%. თებერვალშიც ველოდები რომ შემცირება იქნება, არა ასეთი, მაგრამ მაინც იქნება. ასევე მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი გვაქვს, ამოგვივარდა ტურიზმი და დიდი შემოსავლები ექსპორტიდან და ამავდროულად. ამიტომ ამ თვალსაზრისით შემოდინებები არის შემცირებული და გვაქვს მაღალი დეფიციტი, ხო? 2.2-3%-იანი დეფიციტი და 7.5%-იანი სახელმწიფო ბიუჯეტის დეფიციტით მუშაობთ. მაკროეკონომიკური ფაქტორები არის, რომელიც და პლუს ასევე თქვენ გახსოვთ სახელმწიფო ბიუჯეტის დამტკიცების დროს მაღალი სამთავრობო ვალი და მაღალი დეფიციტი, რომელიც ქმნის მაკროეკონომიკური სტაბილურობისთვის რისკებს. მე ამაზე ვალაპარაკობდი წლის ბოლოს და ეს ფაქტორები დღეს მუშაობს. ერთი. მეორე ფაქტორი, რომელმაც ერთი კვირისი რამოდენიმე დღის წინ ამუშავება დაიწყო, ეს არის ჩვენ მთავარ სავაჭრო ეკონომიკურ პარტნიორ ქვეყანაში თურქეთში. მოგახსენებათ, თქვენ ცვლილება მოხდა უკვე 2 წლის განმავლობაში მესამედ ბოლოს. ერთი კვირისი თურქეთის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტი შეიცვალა, რომელიც გამოირჩეოდა კაცრი ფულადსაგრეთო პოლიტიკის გატარებით და ერთი დღის განმავლობაში თურქულმა ლირამ ამცვლების შედეგად თითქმის 14.5-15% დევალვაცია განიცადა და ბუნებრივია ესეც როგორც კი თავარ სავაჭრო პარტნიორ ქვეყანაში ლირის ესეც ცვლილება მოხდა ჩვენთანაც გავლენას ახდენს. ეს არის მეორე ფაქტორი. მესამე ფაქტორი, მე ასე ვიტყოდი, ეს არის ასე ვთქვათ პანდემიასთან დაკავშირებული პროცესები, იგივე ვაქცინაციასთან დაკავშირებული პროცესები და მესამე ტალღასთან დაკავშირებული მოლოდინები. აი ეს ფაქტორები კომპლექსში სხვაზე ვიტყოდ გავლენას ახდენს ქართული ლარის დევალვაციაზე და ეს მოვლენები ვფიქრობ გავლენას ახდენს იმისათვის იმ პროცესებზე რაც დღევანდელ დღეს ხდება. კი ბატონო, ბატონო, რა უნდა იყოს ასე თქვა ჩვენი პასუხი დღეს ეკონომიკის მინისტრმა სვათოშვილის თქვა რომ გახსნა შეზღუდების მოხსნა არის ერთ-ერთი ასე თქვა ძირითადი ინსტრუმენტი რომელსაც ამ შემთხვევაში მთავრობა უპირისპირებს ლარის კურსს ანუ ეკონომიკის ამუშავება და შესაბამისად შემდეგ უკვე გარკვეული შემოდინები ვაქცინაციის პროცესი რომელიც ალბათ ტურიზმის მიმართულებით გარკვეული ცვლილებები უნდა გამოიწვიოს დადებითი რასაკვირველია და ეროვნული ბანკი რომელმაც ინფლაციის ზეწოლისთვის მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უკვე გაამკაცრა შესაბამისად მას ასე ვთქვათ ინსტრუმენტები ინტერვენციების და მონეტარული პოლიტიკის ამოწურული იყოს ნუ ინტერვენციების ამოწურული არა შემდგომარეობს. ამ შემთხვევაში ჩვენი პასუხი რა უნდა იყოს? მე გულისხმობ მთავრობას, ეროვნულ ბანკს რა მოქმედებები უნდა გააკეთონ, მან რა ნაბიჯები უნდა გადადგან, რომ ლარის ასე თქვა ეს მწურავი გაცვლითი კურსი იყოს შედარებით სტაბილური.
მე ასეთნაირად ვიტყოდი რა. Ну, ჯერეთი ეროვნული ბანკი მუშაობს. Ну, ხო, მას ინტერვენციების გარდა სხვა ინსტრუმენტებიც გააჩნია თქვენ მოგახსენებათ. ფიქრობ რა ინსტრუმენტებსაც იყენებს. მე წლის ბოლოს თქვი, როდესაც იგივე ფულად საკრედიტო პოლიტიკას და ბიუჯეტის დამტკიცებაზე იყო საუბარი, იქ რომ მონეტარული საპროცენტო განაკვეთის აწევა მოუწევდა ცენტრალურ ბანკს, მაშინ არ დამეთანხმეს საერთაშორისო და მაგრამ სამი თვის შემდეგ ეს მოხდა. და მონეტარული საპროცენტო განაკვეთის ცენტრალურ ბანკს რამოდენიმე დღის წინ ასია იმის გამო, რომ ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ ინფლაცია იქნება მაღალი. და 8%-დან 8.5%-ამდე აიწია და ჩემი მოლოდინი, ჩემი ნათქვამი გამართლდა. 8%-დან განაკვეთი მონეტარული აიწია იმის გამო, რომ ინფლაცია იქნება შედარებით მაღალი, მით უმეტეს, როდესაც სუბსიდირების პროგრამა სამთავრობო დამთავრდება. ეს ერთი. ანუ ინტერვენციებს განახორციელებს, ამაზედაც თქვი ადრე, იმიტომ რომ ჩვენ როგორც თქვი მაღალი დეფიციტით მუშაობთ, ჩვენ სახელმწიფო ბიუჯეტში ჩადებულია 7.15%-იანი დეფიციტი, ასეთი ჩვენ არ გქონია. 2.2%-იან 3%-იან დეფიციტით მუშაობდით და ასევე სახელმწიფო ვალი გვაქვს, ხომ მაღალი. ბუნებრივია, აქედან გამომდინარე, ცენტრალურ ბანკს მოუწევს განეიტრალოს ის ფულადი ნაკადები და აქედან გამომდინარე ინტერვენციები განხორციელებაც მოუწევს და ამ ინტერვენციებს ის ახორციელებს იმ რეზერვებიდან, რომელიც მას საკმაოდ მაღალ დონეზე აქვს და ეს კარგია და ეს რეზერვები შევსებული არის იმ დონორებისგან მიღებული თანხებით, რომელიც ჩვენმა მთავარმა პარტნიორებმა, იგივე სავალუტო ფონდმა, მსოფლიო ბანკმა და სხვა ორგანიზაციებმა შეავსეს. ფიქრობ, რომ ცენტრალური ბანკი თავარ ინსტრუმენტებს გამოიყენებს იმ საჭიროების მიხედვით, მაგრამ მეორე მხარე არის მთავრობა. მთავრობა, ფინანსთა სამინისტრო და სხვა ინსტიტუტები, რომლებმაც უნდა, ასე ვთქვათ, ჭიდროთ ითანამშრომლონ. აქ ეკონომიკის გახსნა არის, ვაქცინაციის პროცესის დაჩქარება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პანდემიასთან მოვლა, პანდემიასთან ბრძოლა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, რომ პანდემიის საკითხები არის უმნიშვნელოვანესი იმისათვის, რომ ეკონომიკა გაიხსნას ბოლომდე, ამუშავდეს და აშენდეს. ეს არის ფუნდამენტი ერთ-ერთი მთავარი, რომელსაც უნდა მოევლოს ამ ქვეყანაში იმისათვის, რომ ბევრი საკითხი გადაწყდეს. ამიტომ ფინანსთა სამინისტრო არის, ეს ეკონომიკის სამინისტროა თუ სხვა ინსტიტუტები, რომელიც მთავრობის ხარეს არის, ასევე ძალიან გააქტიურებული უნდა იყოს იმისათვის, რომ ვაქცინაციის და პანდემიასთან ბრმოდიერია, არა მარტო პანდემიასთან ბრძოლის საკითხები. მე ყველაფერი კარგად მახსოვს, შარშან რას ლაპარაკობდით, როგორ იყო და რა იყო. პანდემიასთან ბრძოლა სჭირდება გააქტიურება, ვაქცინაციის პროცესი სჭირდება გააქტიურება, შემოტანა უნდა, მოსახლეობასთან უნდა მუშაობა, თითოეულ ადამიანთან უნდა მისვლა, პროცესებს სჭირდება დაჩქარება, იმიტომ რომ პანდემიასთან ბრძოლა, იგივე ეკონომიკის ამოქაჩვა, აი ამ პროცესებს, აი ეს გადის ვაქცინაციაზე, პანდემიასთან ბრძოლაზე, ჯანმრთელობის დაცვაზე და შემდეგ ეკონომიკის ამოქაჩვა. და აი ეს პროცესი კომპლექსში არის. ცენტრალური ბანკი არის ერთი მხარე, მეორე მხარეს ეს ჩვენ ბევრი ინსტრუმენტის ერთობლივად ჩართვა დაგვჭირდება. ლარი აქ ასახავს ამ ლაკმუსის ქაღალდია. ხო, ცხადია, ლარზე აისახება ეს ყველაფერი. მადლობა ბატონო ირაკლი კოზანაძე, პარლამენტის საფინანსო და ბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. ვემშვიდობებით მას. მადლობა.